ბოჭორნიდან. მე ვარ მზია გიგურიძე, შენაქოდან. მე ვარ ირინე რაინაური ლესკნოდან. მე ვარ მარინე მიშიძე ყვავლოდან. მე ვარ ნინო იდოიძე დართლოდან. მე ვარ მარი ქააძე ფარსმიდან. ვარ ნათია ქააძე ფარსმიდან. მე ვარ მანანა იდოიძე დართლოდან. მე ვარ მანანა უჯირაული სოფელ წაროდან. მე ნელი ხუცაიძე ვარ ქუმელაურთიდან. სოფიო საღერიძე ვაკისძირიდან. სოფო გოჩირაძე ლოჭოდან. მე ვარ ნინა მოზაიძე დიკლოდან. მე ვარ ტარიელ ბუჩაიძე ჯვარბოსლიდან. სოფელი. ესენი არიან ჩემი შვილიშვილები და იციან რომ არიან თუშები. მე ვარ ლიზი დინგაშვილი ზემო აღნედან. მე მარინე ქააძე ვარ ფარსმიდან. მე ვარ მაყვალა თათარაიძე დანოდან. თუში ემიგრანტი ია თათარაიძე სოფელი დანოდან. შუშნო წყალობა ჯვარისა. მოგესალმებით ნიუ-იორკის შტატიდან, ლონგ-აილენდიდან. აქ თუშების საკმაოდ მოზრდილი დიასპორაა. გავკადნიერდები და მათი სახელითაც გილოცავთ წელწდობებს. თავის შინში, თავის ჯალაბით უდერას დაგასწროთ ღმერთმა და მაგ თერაქს გარიდოს. ჩემ მხარეს სულით და გულით უსურვებდი თვითმმართველობას, ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნეს. იგივეს უსურვებდი ჩემ ხალხს, შინდაბრუნებას. ჩვენი მამაკაცები ხშირად გადიოდნენ ხან საშოვარზე, ხან სხვა ძროხას ადევნებულები, ხან მოლაშქრეებად, მაგრამ ისევ შინ ბრუნდებოდნენ და სახელი და სარჩო მონაგარი შინ მოქონდათ. ჩვენც მაგ გზაზე ვარ დამდგრები და მოკლედ მთელი სულით და გულით უსურვებ ჩემ მხარეს შევსებულ აჟრიამულებულ სოფლებს და ამ სოფლებიდან გადაწყვეტილ სათუშო ამბავს. იგივეს უსურვებდი ჩემ ქვეყანას, მთელ საქართველოს. ხო და ყველგან ყოფილიყოს ეზეიმოს სამართალს, თავისუფლებას და ხალხი იყოს ბედნიერი და მშვიდობით. აბა კარგად იყავით, ღმერთმა ყველას ჯვარი დაგწეროთ, ემიგრანტებსაც, შინ ბოლს ვინც ადენს, აი იმ თუშურაებსაც პირველ რიგში და მოკლედ კერა არ გაგვიციოთ. დენაცვალეთ სულ ყველას. აბა მრავალ ახალ წელს. მოგესალმებით, მე ვარ ქრისტინე ლონგიშვილი, წყოვათის ხეობის სოფელ მოზართიდან. მინდა მოგილოცოთ დამდეგი 2025 წელი ყველა თუშს, სრულიად საქართველოს, გისურვოთ ყველას ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიხარული, სიყვარული, ხვავი და ბარაქა ნუ მოკლებოდეს თქვენს ოჯახებს.